Ուրիշ ալմետ պատիցեղում տելեմա կուրել է, որ դրես չյենի թեմա արես ախտուալուրի թեմա, խողորդուս կավա տելևիզի է մամուզ է ախտուալուրի թեմա, մեն դինարը պոցեսետան նկարշիրևիտ։ Ումաղ ես հասալովերջի միսաղեմի գամուցտեմի, ասա ես խոլիս սագիտ խետան դակավ շիրեմի, թրամուդենի մեկիտ խովեքրի վաշենքով, դա կապցում ասուտ սրողուր գամիթար դես կարտուլի գանատլեմա, որ նրիղոց սրողուլի Դղես դա իչ պսախորդելուշի սագամոցտո գամոցտերին, գետ պետրո սապրան գետշի սագամանատրելուս ավլա իծկարա էրկուսի ծլիդան, խուտի ծլիդար վատվե ասէ։ Ես արիս դացխավիթի սկոլ ասէ ձախիան, սագամանատրելու շենտեկ ետապի արիս ուկա շենտեկ կատատիան կոլեկշի դա շենտեկ ուկա է կատատիան լիցեումշի ուկա, լիցեումշի ուկա է միրիս իկ ուկա պրոպեսի ուլի խադարչելով իմ դինարեոց, համի մարդուլ է բասի իրջեուս մոսցավլ է Դա պակտի ուրատ ռոցան լիցիոմս անդավեպս մոստավ, իսուկ է իղեպս բակալավրիս խարսս, դիախ, դիպլոմս, դա շեմ դեկ ումաղի սաստավեպլ չի աղթտեպ այս սպեծիալուր գամութտեպիս ճապլարեպա, իկուկ է այմ ծինասարի չացելիտ, Սաղացած դու արուստեղի թեբերվալշի, որդ ստորետ մտու ստորետ մախսանդելա, թեբերվալշի ինձղելով չացերա, այս ինտերնետից մեջով պետղտեպա այս չացերա, սամի շեսազվելովակակրով չարեցերով, սխադասխա Սատաց ուկ է շենտեք ուկ է իկ նիցել դեպա նիշնեպիս դա պրոպեսիրիս միխայութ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 յ շենտեկ արիս շեսույն է բարի, իծղեպա թորմիցացա դա ուզդահատ ծուծ է, դա նախլտեպա, գանախլտեպա սավլա, սավլաց ծամիցացա դա ուզդահատ ծուծ է, դա շենտեկ ուկո է իսը իծղեպա մեորի նախևարի, դղիս մեորի նախևարի, սաստավո նախևարի, ռոմելի Մոգախսել է, սագանմանատվել ու դացեսել է պեպշի, կվեպ այմ բուպետի կարտուլ ատրասեց է ձախիտ, կվեպիս օբիեկտի, ամաս անաց իլեպս սպեծիալ ուրի դացեսել է ռոմելից անաց իլեպս ու կսկոլ էպշի, սավատն խոպո էպշի, հեստո միսի շվիլի շեջամս սկովաշի, ոն ես արիս պասիան, միսի շվիլի շեսոնելազ է դարջեպա սկովաշի, թու շեսոնելիս պերիոչի գամովա սկովիս կարետ դա, սախշի իկոյբ է բա, այս կնեպատ է սկովել, ասակի դան գամում դինարի, բավոշմ Սարաց խտեպա շենտում հետապշի մարախովիսը մենիու ակ վինրահունա մի իրթված, որ մի իրթված ակ։ Ասեք իկ էտնիկ ուրի գանսխուալ է բա, էտնիկ ուրի նիշնիտ, իկ արիս մուսուլմանի, դա արիս
ქრისტიანი არის კიდევ ათეისტი. სკოლაში, საგანმანათლებლო დაწესებულებაში, როცა შედის ბავშვი, ანუ ირიცხება ბავშვი. თუმცა მას არ აქვს მნიშვნელობა ის ირიცხება თუ სხვა სკოლაში შევა. ყოველ სექტემბერს, როცა იწყება სწავლა, მშობელი ავსებს სპეციალურ განაცხადს, სადაც შედის იქ იგივე კვების საკითხი, იგივე დაზღვევა და სხვადასხვა, რადგან ამჟამად ეხლა ვსაუბრობთ კვებაზე, გეტყვით, რომ თუ კი არის ბავშვი მუსულმანი ოჯახიდან, მაშინ მას სპეციალიზებული კვება ჭირდება, ხო? და მისი მენიუ უკვე შედგება ამით, ანუ სკოლას ის გათვალისწინებულია უკვე იმ საცხოვრის ადგილს უკვე გათვალისწინებულია იმ ბავშვისთვის ის მენიუ, რაც იმან უნდა იყოს. ერთი მაინტერესებს, ხო, თუ ბავშვს დაარტყა საკვები, ესე არ შეუძლია დამატებით ვთქვათ, აიღოს კიდე? იქ არის რაციონი გათვალისწინებულია იქ თითო ბავშვზე, რომ ამ ბავშვმა უნდა დარაციონში იქ შედის სალათი, ცხელი სადილი, დესერტი და წვენი პური. ეს არის ბავშვის რაციონი, რაც მან უნდა იყვებოს იმ საათში, შუა დღეს. თუ არ აქვს მშობელს საშუალება, რომ თქვათ შეუძინოს ეს საკვები, ნუ ხთვეში გარკულ თანხებს. ზოგადად საჯარო სკოლა არის უფასო და მხოლოდ მშობელს უწევს, რომ გადაიხადოს ეს კვების გადასახადი. ნუ იმ შემთხვევაში, თუ კი ბავშვი რჩება იმ კვების საათებში, ამ შესვენებაზე, დიდ შესვენებაზე სკოლის შენობაში. თუ ეს უკვე მშობლის სურვილიდანაა გამომდინარე, ბავშვი იქ დარჩება თუ არ დარჩება. თუ ბავშვი რჩება იქ და მშობელს არ აქვს შესაძლებლობა, რომ ის გადაიხადოს სრულად, იქ უკვე ეს საქართველოში სამწუხაროდ ჯერ ეს მომენტი არ მუშაობს, რომ ადამიანი, ანუ ოჯახი აკეთებს ფინანსურ დეკლარაციას და ამ დეკლარაციაში ის თავისთავად უთითებს, ხო, მას რამდენი აქვს შემოსავალი და იქ უკვე ამ გნებავთან სკოლის კვების გადასახადი უკვე იზომება იმ ბარიერით, რაც სამტომში განსხვავება არ არის, ხო? სამტომი თქვა, ვინც არის, ყველა ერთნაირია. ყველასთვის ერთნაირია, უბრალოდ ის ფაქტურა, რომელიც დაუშვათ მშობელი, რომლის მამა მუშაობენ და მას აქვს სრული შემოსავალი, ანუ ის სრული ფინანსური დონე, რაც შეიძლება რომ გადახდელ უნარიანი იყოს და არის მშობელი, რომელსაც დაბალი საათები აქვს, ხო, სამუშაო და შესაბამისად დაბალი ხელფასი. ამითი უკვე სახელმწიფო, მუნიციპალიტეტი აფინანსებს, უკვე გადავსებას აკეთებს ამ ფაქტურის და ასე ხდება. კიდევ ერთი რაღაცა მაინტერესებს, მაგალითად ჩვენთან სკოლაში არის ხოლმე აკეთებენ ალბომებს, ანუ ვისაც უნდა სურათ იმას გადაუღებელი, როგორ არის სამხრეულ, ყველას აქვს უფლება ვთქვათ გადაუღოს სურათი შეშვილს, ვთქვათ და გამოაქვეყნოს ან გაზეთში, ან პრესაში, ან სხვადასხვა სოციალურ ქსელზე. სწორედ ეს ვახსენე, რომ როცა ბავშვი სექტემბერში იწყებს განახლებას, ანუ შედის სკოლაში, მშობელი ავსებს სპეციალურ განაცხადს, სადაც იგივე თქვენ რაც ბრძანეთ ეს ფოტოსთან დაკავშირებით, იქ მშობელმა უნდა აღნიშნოს, შემოხაზოს სპეციალური ეტაპები, რომ მას სურს თუ არა, რომ ბავშვმა გადაიღოს სურათი კლასთან ერთად, სურს თუ არა, რომ ბავშვი გადაიღონ სკოლის გარეთ, სკოლა მუნიციპალიტეტის დაფინანსებით აკეთებენ ისინი ცურვის აუზზე გასულებს, პიკნიკებზე, უკვე მაღალი, ცოტა მაღალ კლასებში უკვე გადიან, უკვე სხვა ქვეყნებშიც გადიან და იქ შესაძლებელია, რომ საერთოდ არ არის საფრანგეთში მიღებული, რომ გნებავთ ქუჩაში, იგივე სურათს როცა იღებთ, იქ უკვე უნდა სხვა ადამიანის კადრში გამოჩენას ერიდებიან და ეს შესისხორცებულია. ჩვენთვის ცნობილი არის, რომ საზოგადოებრივად ჩასული ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც არის სხვადასხვა მიზეზის გამო წასულები, იქ უფასოდ მიდის სწავლა განათლება და არავინ არ თხოვს თქვათ რაღაც გარკვეულწილად გადასახადი გადაიხადოს. საქართველოში ამ თვითონ პრობლემები იყო, როგორც ვიცით, ეს პრობლემები გარკვეულწილად მონაწილეობა თქვენმა ორგანიზაციამ მიიღო წერილობითი განცხადება, ხო? ხომ არ მოწოდეს, როგორ იყო რა, ხო?
ესე იგი, საჯარო და სკოლებში არის, ნუ ვაუჩერით ფინანსდება საქართველოს მოქალაქე ბავშვი და იქ თავის პირად ნომერს ანიჭებენ და შესაბამისად უკვე ხდება ვაუჩერის გამოყოფა სახელმწიფოს მიერ. მხოლოდ უცხოეთის მოქალაქეებზე ეს არ იყო გათვალისწინებული და გეტყვით მაგალითსაც საკუთარ შვილზე. როდესაც ის შემიყვანე აქ თბილისში საჯარო სკოლაში მქონდა გადასახადი, თუ არ ღალატობს მეხსიერება, 389 ლარი, ლარის უდენობით და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ძალიან მხოლოდ ეს ევროპის მოქალაქეებზე არ იყო, ეს იყო იგივე აზერბაიჯანის და სხვა ქვეყნების და ცოტათი უცნაურად მომეჩვენა, როცა საქართველოდან ან ნებისმიერი სხვა ქვეყნიდან ჩადიან საფრანგეთში, მათთვის არის უფასო ეს საჯარო სასწავლო დაწესებულება და შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება, რომ უბრალოდ მიმემართა და მადლობა განათლების სამინისტროს, განათლების მინისტრის მოადგილეს, რომ შეისმინა ეს ჩემი განცხადება და მაშინვე მიიღეს რეაგირება და ამერიკა დეპარტამენტის ხელმძღვანელმა და მითხრა, რომ ეს კანონი აუცილებლად განიხილება და შედეგიც მივიღე, რომ ნუ კანონი გახილულა, მაგრამ ჩვენთვის როგორც ცნობილია, შეაჩერა სამინისტრომ გადასახადი უცხოელ ბავშვებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრობისთვის, სასიამოვნო იყო, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მიიღო საქართველომ, ქართველმა ხალხმა, როგორ ხდება განათლების სისტემა საფრანგეთში. დაწვრილებით, შემდგომ ეტაპზე კიდევ უფრო ჩამოყალიბდებით, ხალბატონ კატრინთან ერთად, განათლება იყოს იმ დონეზე მისული, რომ ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი და რა ვთქვათ, არ იყოს განსხვავება სკოლაში, იგივე სასადილოში, ბავშვების კვებასთან დაკავშირებით, ექიმებთან დაკავშირებით და სხვადასხვა მიმართულებით. დიდი მადლობა ტელემაყურებლებს მოსმენისთვის, მადლობთ, კარგად ზრუნავდეთ.